მოგესალმებით მეგობრებო, თუ გინდათ ესპანური ენის სამდღიანი უფასო მასტერკლასებს დაესწროთ და პლუს ამას სამდღიან ესპანური ენის მარცვაწობის თეორიის კურსებს ერთ-ერთს მაინც დაესწროთ, მაშინ ამ ვიდეოს მოусმინეთ ყურადღებით. მოდიხარ და გონია რომ ინგლისური ენა გიშველის. არა. ინგლისური ენა არის ძალიან კარგი ენა, რა თქმა უნდა, ძალიან გამოსადეგი და ნებისმიერ ადამიანმა, რომელმაც ინგლისური ენა იცის, რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან კარგი. თუმცა ესპანეთში სამწუხაროდ ესპანური ენის დონე იმდენად, ანუ ასე ვთქვათ, იმდენად ბევრი ადამიანი საუბრობს ესპანურად და ინგლისურს ფაქტიურად არავინ საუბრობს, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ხაზი გაუსვათ, შესაბამისად, ჩემი რჩევა იქნება თადარიგი დაიჭირო და ესპანური ენა აუცილებლად ისწავლო, თუნდაც საბაზისო სანამ წამოხვალ, რადგან თუ შენ ესპანური ენა არ გეცოდინება, ძალიან ბევრ წინააღმდეგობას წააწყდები, რომ რიგითი ლეგალიზაციის პროცესები რომ მოახდინო, მაგალითად ამისთვის პრობლემა შეგექმნას. თუ მომზადება გენდობება ესპანურ ენაში, ჩვენ გვყავს როგორც ჩვენ ლუკას აკადემიას, როგორც ჯგუფები, ინდივიდუალური და ამ შემდეგ, რომელსაც ქვევით მიგირთებ, მაგრამ თუ შენ ამ ეტაპზე გსურს, მაგალითად უფასო ვიდეოები 51 ვიდეო, რომელიც ჩვენ YouTube არხზე გვიდევს და შენ ჯერ კიდევ არ იცი, შეგვიძლია გამოგიგზავნოთ, მომწერე პირადში მესენჯერში, ანუ სწორედ რექვესტებში და მე შენ ყველაფერს გამოგიგზავნი, თუ აქამდე დაინტერესებული ხარ და ვინც გამოიწერს ამ არხს, მე ჩემს პირველ წიგნს საჩუქრად გავუგზავნი. მადლობა თქვენი დროისთვის და იმედი მაქვს მოგეწონათ ეს ვიდეო და შემდეგ კითხვებიც დამერთით.